ინტერნეტზე. თეიკო ანჯაფარიძე სტან ერთად. Მოგესალმებით დილამ შვიდობისა, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით სტუმართან ერთად წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს თემურ ჯალაღონიას, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოსოფიის სასწავლო სამეცნიერო ინსტიტუტის დირექტორს და დღეს ჩვენ საუბრობთ ფილოსოფია 105 შესახებ, 105 წლის წინ სიბნის მეტყველების ფაკულტეტის 369 სტუდენტითა და 89 მსმენელით საქართველოში საუნივერსიტეტო განათლება დაიწყო. ამ დღესაც მოვესწარით, რომ თულ უნივერსიტეტს ხნით ტოვილება სინათლისადმი, ცოდნის წყურვილმა და ჭეშმარიტების სიყვარულმა შეკრიფა დღეს აქ აუარება ხალხი, განაცხადა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა კირიონ მეორემ უნივერსიტეტის გახსნის დღეს 1918 წლის 8 თებერვალს. და საქართველოს მართლაც ყოველთვის ყავდათ ეპოქის შესაფერისი ფილოსოფოსები. მოდით მოგუყევით სიბნის მეტყველების ფაკულტეტის ტრადიციისა და მემკვიდრეობის შესახებ. პირველ რიგში მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის, გილოცავთ ნიკოლოზობას, დღეს დიდი დღეა. ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა 16-17 ნოემბერს უნივერსიტეტში. Ყოველწლიურად UNESCO-ს ეგიდით ჩვენ ვატარებთ საერთაშორისო კონფერენციას. 2002 წელს UNESCO-ს დადგენილებით შემოღებული იქნა მსოფლიო ფილოსოფიის დღის აღნიშვნა. Და ჩვენ ამას შეუერთდით მაშინვე და ეს უწევს ნოემბრის ყოველ მესამე ხუთშაბათს და მესამე ხუთშაბათს იყო ზუსტად 16 ნოემბერი და წელს გადავწყვიტეთ აღგვენიშნა ფილოსოფია 105. ანუ სიბრძნისმეტყველების ფაკულტეტი დაარსდა უნივერსიტეტი მოგეხსენებათ და სიბრძნისმეტყველება სხვა არაფერი არ არის, თუ არა ფილოსოფია და ჩვენ აღვნიშნეთ. მაშინ სამი მიმართულება იყო ამ სიბრძნისმეტყველების ფაკულტეტზე. ეს იყო ფილოსოფია თავისთავად მიმართულებებად, ისტორია და ფილოლოგია. დღეს აი ამ ფაკულტეტს ჰქვია ჰუმანიტარული მეცნიერებათა ფაკულტეტი. ჩვენ ყავდა ძალიან ღირსეული წარმომადგენლები. პირველი, ეს იყო შალვა ნუცუბიძე, უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამაარსებელი და მეორე დიმიტრი უზნაძე, ესეც უნივერსიტეტის დამაარსებელი. ანუ თქვენ დიმიტრი უზნაძეს იცნობთ როგორც ფსიქოლოგს, მაგრამ როცა უნივერსიტეტი დაარსდა, მაშინ ეს გახლდათ ფილოსოფოს. მან გერმანიაში დაიცვა სალავიოვის ფილოსოფიის შესახებ დისერტაცია. ანუ ფილოსოფიაში აქვს მას გერმანიაში ხარისხი დაცულ. ძალიან მნიშვნელოვანია, აღნიშნო უნდა, რომ აი ეს ყველა კლასიკოსი ფილოსოფოსები, ანუ თავიდან ვინც იწყებს ფილოსოფიურ აზროვნების საფუძვლების ჩაყრას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ესენი განათლება მიღებული აქვთ, ამათ განათლება მიღებული აქვთ ევროპაში. შალვა ნუცუბიძე უკვე 13 წლიდან ლაიფციგში ღებულობს განათლებას, მას პეტერბურგში, დღევანდელ პეტერბურგში დამთავრებული აქვს ფილოსოფია ისტორიის სპეციალობით, შემდეგ ლაიფციგში ჩადის, 3 წელი იქ მოღვაწეობს და იწყებს თავის ცნობილ, ყველაზე ცნობილ ნაშრომზე, ალეთოლოგიის საფუძვლებზე მუშაობას. საუბედუროდ შემდეგ რევოლუციის შემდეგ ვერ მოახერხა მან გაეგრძელებინა იდეოლოგია ხელსუშლი და ამაში თორემ ის იქნებოდა. მე ასე ვიტყოდი ამ თავისი ნააზრევი და ნაშრომის გაგრძელების მსოფლიო რანგის ფილოსოფოს. და 29 წლის ასაკში, 29 წლის იყო ხო, როდესაც ის აქტიურად ჩაერთო სახელმწიფო უნივერსიტეტის. ბატონო 29 წელს იყო და მაშინ ასეთი რამ იყო, პირველი შეკრება მოხდა პეტერბურგში ივანე ჯავახიშვილის თაოსნობით და მან ორი საკითხი იდგა. ახლა მე პერიპეტიებს არ მოვყვები. ორი საკითხი იდგა. ერთი, საქართველოში ჩავიდეთ და გავწიოთ პროპაგანდა უნივერსიტეტის იდეის შესახებ. და მეორე, ერთი უნდა დარჩეს აქ, რომ მიხედოს ხელისუფლებასთან ამ საკითხის დადებითად გადაწყვეტა. და იმ პერიოდში საქართველოსთვის ეს არ იყო მხოლოდ საგანმანათლებლო დაწესებულება, ის ბევრად მეტი იყო, ვიდრე უნივერსიტეტი. ქართული იდეის, ქართული სულის განმახორციელებელი ინსტიტუცია. ძალიან დიდი. და შალვა ნუცუბიძეზე როცა საუბრობთ, მოდით აქ კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ამ მნიშვნელოვანი რამ, რომ 1926 წელს გამოცემული ნაშრომი გერმანიაში რამდენიმე თვის წინ კიდევ ერთხელ სტრუქტურა. რამდენიმე თვის წინ კიდევ ერთხელ დაიბეჭდა და რაც იმას აღნიშნავს, რომ მისი ნაშრომები დღესაც აქტუალური არის. ბატონო, ჩემი მოგვარი არის დოქტორანტი
Germaniaში და მე მავსთხოვე მიეხედა შალვა ნუცუბიძის არქივისთვის თუ რამე არსებობს იქ. Და მან გამომიგზავნა მე და მომწერა რომ 2020 წელს თურმეს ნაშრომი ხელმეორედ გამოუციათ გერმანიაში, რაც უდავოდ ძალიან დიდი მნიშვნელობისაა. Და აი ამ დღეების ფარგლებში, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ მოხდა, რომ გაიცნა ბიუსტი, ხო? Და სადღესასწაულოდ აღინიშნა, საზეიმო და აღინიშნა. Მე ასე ვიტყოდი, რომ ფაქტიურად ბოლომდე რეაბილიტირებული არ იყო შალვა ნუცუბიძე. Და ზუსტად თექსვეთში მოხდა რეაბილიტაცია ამ ბიუსტის გახსნით და მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი უნივერსიტეტის რექტორს, აკადემიკოს ბატონ ჯაბას სამუშიას, რომელმაც ძალიან დიდი დახმარება გაწია ამ თვალსაზრისით და მისი თაოსნობით მოხდა ამ ბიუსტის გახსნა იმ ადგილას, სადაც 50 წელი აღნიშნის თავი აღნიშნებოდა უნივერსიტეტის დაარსებიდან და ბუნებრივია შალვა სიტყვა არ მიცეს, ანუ შალვა არ მიიწვიეს, როგორც რუსთაველის იუბილეზე, რუსთაველის თარგმნეს. Და იქ მივიდა შალვა და თქვა ასეთი რამ, 99 აუდიტორია, დღეს 206 აუდიტორია გახლავთ ეს მეორე სართულზე, თესევრი და იქ დაიდგა ეს ბიუსტი. Მე ყველაფერი გავაკეთე უნივერსიტეტისთვის, გიტოვებთ როგორც გულს, დაიხურა თავისი ცნობილი ცილინდრი და გავიდა უნივერსიტეტიდან. აი შემოყვანა მოხდა დაახლოებით 50 წლის შემდეგ ამ ბიუსტის დადგმით უნივერსიტეტში. Ანუ მე ასე ვიტყოდი, რომ შალვა სრულად რეაბილიტირებულია დღეს. Რამდენად არის, მოდით გამიუყვეთ აი ამ თემას და ჩვენი ფორმატიდან და დროის სიმცირიდან გამომდინარე, ჩვენ მსმენელებს და არამხოლოდ მსმენელებს კიდევ ერთხელ რომ შეუქმნათ, ხო, თავშეშილება, რამდენად არის საქართველო დღეს, ჩვენ საუბრობთ ხო უნივერსიტეტის ტრადიციებზე, ჩვენ ვისაუბრეთ ციბნის მეტყოლების ფაკულტეტის დაარსებაზე ნაწილობრივ, რამდენად არის საქართველო, რამდენად იყო საქართველო მსოფლიო ფილოსოფიური აზრისა და კულტურის განუყოფელი ნაწილი. Ძალიან საინტერესო შეკითხვა. Ესე იგი, ორ დამარსებელზე გითხარით, რომ ორივე დასავლეთში მიიღო განათლება. Ამის გარდა არის ასეთი მოაზრონე კონსტანტინე კაპანელი, ჭანტურაია, რომელმაც გრენობში, საფრანგეთში დაამთავრა უნივერსიტეტი და თქვენ წარმოიდგინეთ, ლურში მუშაობდა 8 წელიწადი, რომელიც გამოკვლეული არ არის ფაქტიურად მისი იქ რას აკეთებდა იმ ლურში. მისი ცნობილი ნაშრომები ქართული სული ესთეტიკურ სახეებში, სული და იდეა, რომელიც ძალიან ცნობილია და მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი არის, მე მგონი, ანუ ერთადერთი შეიძლება ითქვას, რომელმაც ფილოსოფიაში სისტემის შექმნა ცადა თავისი ნაშრომით ორგანოტროპიზმით. მეორე, მე ვიტყოდი, რომ შალვა ნუცუბიძის რეკომენდაციით გაშვებული იქნა კონსტანტინე ბაქრაძე 22 წელს გერმანიაში, ლაიფციგში 2 წლით, რომელიც უშსმენდა ნატორს, ჰუსერლს, ჰაიდეგერს და მათთან ერთად თანამშრომლობდა. ხოლო მოსე გოგიბერიძემ, ცნობილმა ფილოსოფოსმა, თქვენ წარმოიდგინეთ, ოზურგეთიდან პირდაპირ ლაიფციგ გერმანიაში ამოყო თავი და იქ უსმენდა ნატორს, რიკერტს, ცნობილ ფილოსოფოსებს და იქ დაიცვა დისერტაცია მაიმონის ფილოსოფიის შესახებ. Და როდესაც ის თბილისში დაბრუნდა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, 22 წელს, ის გაკვირვებული დარჩა. მას დახვდა აქ ისეთი ბაზა ფილოსოფიური აზროვნების. შალვა ნუცუბიძემ ჩამოაყალიბა 18 წელს პეტრიცის საფილოსოფოსო საზოგადოება, სადაც ტარდებოდა ფილოსოფიური სემინარები, სადაც ესწრებოდნენ ცნობილი ფილოსოფოსები, მოსე გოგიბერიძე, როცა დაბრუნდა, შენ ხარ ჩემი ბატონი, კიტა მეგრელიძე, ანგია ბოჭორიშვილი და სხვა დიდი ფილოსოფიის წარმომადგენლები. და ეს სემინარი გოგიბერიძე იგონებს, არაფრით არ ჩამოუვარდებოდა ევროპულ სემინარებს და ევროპულ აზროვნებას. აი ასეთი კლასიკოსი ფილოსოფი. Და რაღაცნაირად აი ეს დღეები, ხო, ეს დღესასწაულო დღეები, რომელიც აღინიშნა საქართველოს და მართლაც უდიდესი მოვლენა არის, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი განაცხადი დაუბრუნდით იქ, სადაც ჩვენი ადგილი იყო ევროპს, სწორედ აი ეს ჩვენი სამეცნიერო ცხოვრებაც ამის დასტური. Აი რაღაცა ძანეთ ახლა თქვენ 14 დეკემბერს გახდათ შალვა ნუცუბიძის დაბადების დღე და 14 დეკემბერს ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი მივიღეთ ჩვენ. ეს ძალიან სასიხარულო ამბავია, რადგან შალვა ნუცუბიძე ეს იმ რანგის მოაზროვნე იყო,
რომელიც დასავლეთ ევროპელ მოაზროვნეებს ფილოსოფოსებს არაფრით არ ჩამოვარდებოდა. Და მე ვიტყოდი ერთ რამეს. შალვან უცუბიძემ ორი აღმოჩენით ჩაბიჯა სოფლიო საზროვნო სივრცეში. ეს არის აღმოსავლური რენესანსის თეორია და მეორე არის პეტრე იბერის ავტორობის შესახებ, რომელიც პრობლემა იყო და მან დაასაბუთა, რომ არეოპაგიტიკის ავტორი გახლავთ პეტრე იბერი. მე აქ დამავიწყდა ერთი კლასიკოს ფილოსოფოსი, სერგი დანელი, არაფრით არ შეიძლება რომ არ ვახსენო. იმიტომ რომ ეს არის ფილოსოფიის ისტორიის ისტორიკოსი, რომელიც არაფრით არ ჩამოვარდება ვინდელბან ცელერს და ისეთ მოაზროვნებს დასავლეთისას, რომელიც ქუხან მათი სახელები და ასეთია სერგი დანელია. Batând, ai ჩვენ rata o amahuile, pe tase culat, trebuie să mătai ce în raga snaila, ai dili sau plebis polma ciroga, da, mi-i naționalotron filosofia, ai salis mecniere, pe tase mecniere, pe hoase, ucode, pe masta, ai salis pe uri sa intereso pasuhizie, pe talie nișnoloman, da sa intereso kitrobza, hoala, mecnierul li toal sa zrisit, hilebule bebis toal sa zrisit, hoale bis sa zrisit, ahmoceni toal sa zrisit, da, se șendecta, ratkma undam nișnoloman. Არის როდესაც საქართველოს აქვს ასეთი მეცნიერული ისტორია, ასეთი ტრადიცია, რომელსაც ჩვენ დღეს საუბრობთ, მაგრამ როგორი არის დღეს მომავალი? იმიტომ რომ ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანია, სად ვდგავართ დღეს. კი ბატონო, დასავლური უნივერსიტეტის პრეამბულაში ყველგან წერია: ფილოსოფია, რომელ უნივერსიტეტში ფილოსოფია არის გული უნივერსიტეტის. ფილოსოფია არის. თქვენ გაქვთ ნაშრომი სოკრატული ცოდნა და უნივერსიტეტის იდეა. კი ბატონო. და ის უნივერსიტეტი არა ნაკლოვანია. Რა არის ფილოსოფია? აი თქვენ დასვით ახლა საკითხი, არა? ეს პირდაპირ ასე პასუხი ცოტა ძნელია, მაგრამ ფილოსოფია ეს არის სწრაფვა ჭეშმარიტებისკენ. ფილოსოფია არის სწრაფვა სიყვარულისკენ. ფილოსოფია არის სიბრძნე, რომელიც ადამიანს მთლიანად არ შეიძლება დაეუფლოს, მაგრამ ადამიანს აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ გაიაროს ეს ლაბირინთები და ჩაიხედოს იქ იმ საიდუმლოებაში, რასაც სიბრძნე ქვია. ეს ყველას არ შეუძლია, ბუნებრივი მეცნიერება ცდილობს ამას, მაგრამ მეცნიერება სხვა სფეროა. ეს სხვა მსოფლმხედველობა, უფრო ზოგადი მსოფლმხედველობა, რომელიც ჭეშმარიტების მაძიებელია. და შალვან უცუბიძემ სწორედ ალეთოლოგიის საფუძვლის კვლევი დაიწყო, ანუ ჭეშმარიტების ძიებით დაიწყო ფილოსოფია და ფილოსოფოსობა. ფილოსოფია იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ის ერის სულს, ანუ ხსნის სიღრმეებში გახედებს. ის არის საგმის არსის მაძიებელი, ყოფიერების ხმაუნდეს მოდეს ფილოსოფიას. აი ჰაიდეგერი ამბობს, რომ ენა არის ყოფიერების სახლი. აი ჩვენ რო საუბრობთ, ჩვენ არამარტო საუბრობთ, ეს კომუნიკაცია კი არ არის. მეტყველებთ, რომელიც განფარო დაფარულია რაღაცა იდუმლებები ენაში და ვცდილობთ ამის განფარვას, ანუ გახსნას. აი ეს უნდა შეძლოს ფილოსოფიამ. ეს არის სწორედ იმ საიდუმლოს, ანუ ყოფიერების ცდომა. და 21 საუკუნეში, როდესაც ასეთი თანამედროვე ტექნოლოგია ვახსენებ, მოდით ვთქვათ, გავიხსენოთ ეს რეალობა, როცა ყველაფერი ელვისის სწრაფით იცვლება, დრო დაჭკარებადი გარემოში ვცხოვრობ. დრო აჩქარებული არის. აი ამ შემთხვევაში ფილოსოფიისა და მეცნიერების როლი საზოგადოებისთვის. ფილოსოფიას თავისი გარკვეული როლი გააჩნია ამ დროს. მე ასე ვიტყოდი, რომ ფილოსოფია ვერ შეცვლის სამყაროს. ბუნებრივია. ეს მეცნიერება ცდილობს ამას, მაგრამ ასე არ იცვლება სამყარო. არა, ფილოსოფიამ განგაში უნდა ატეხოს. ფილოსოფიამ ხმამაღლა უნდა თქვას ადამიანური კრიზისის, ადამიანურ ყოფიერებას და ადამიანურ სინდისის ხმარო სადღაც იკარგება. აი ეს თქმა ნიშნავს უკვე გააცნობიეროს ადამიანმა თუ რა მდგომარეობაშია ის და აქ იწყება სწორედ უკვე ჭეშმარიტებისკენ სვლა. ჭეშმარიტებისკენ სვლა, მაგრამ რაც უფრო მეც მიდიხარ, მით უფრო მეტი კითხვები გაქვს კიდე. მე ვიცი ის, რომ არაფერი არ ვიცი. ფილოსოფია არის გზაზე დგომა, კითხვის გზაზე. კითხვა, ეს არის ჰორიზონტივით. გადამერსავს ერთ ცნობილ ფილოსოფია, ფილოსოფოსია და ის შემეცნების ჰორიზონტზე ლაპარაკობს. რაც უფრო ვახლოვდებით, ის იქით გაგვექცევა, ანუ ის იქით მიდის, როგორც ზე ჩასვლისა ჩვენ გვინდა დავინახოთ და წავიდეთ იქით, ზე იქით მიდის. ბატონ დემორ, ფილოსოფია 105 გამოფენა, რა იყო ამ გამოფენაზე წარმოდგენილი? იმიტომ რომ ამ მნიშვნელოვანი ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა იყო. აქ იყო აი კლასიკოს ფილოსოფოსები, რომ დავახასიათე მე, ამათი
წარსული. დია. მათი წიგნები გამოფენილი, მათი საოჯახო არქივიდან მოტანილი, ძალიან საინტერესო ნივთები გახდათ აქ, როგორ შალვან უცუბიძის, დიმიტრი უზნაძის, კონსტანტინე კაპანელის, სერგი დანელიასი და ამავე დროს აქ სამ ეტაპად იყო დაყოფილი ეს. დია. Amati მოწაფეები, ეს არის თამაზ ბუაჩიძე, ეს არის ზურაბ კაკაბაძე, აპოლონ შეროზია, რომელმაც დიდი ღვაწლი დასდეს მე-20 საუკუნის ფილოსოფიის განვითარებაში. აი ახლა შეროზია ვახსენე მე და არ არის იმდენად ცნობილი. ეს არის მნიშვნელოვანი ფილოსოფოსი, რომელმაც 80 წელს 1980 წელს არაცნობიერზე ჩაატარა მსოფლიო კონგრესი. Როცა მან შეძლო ჩამოეყვანა 125 ეგრეთ წოდებული კაპიტალისტური ქვეყნიდან ყველაზე ცნობილი პროფესორები, ყველაზე ცნობილი ადამიანები და წერილი იქნა წაკითხული ფროიდის ქალიშვილის. ეს ტარდებოდა ჭადრაკის სასახლეში 5 დღე ეს სიმპოზიუმი. ძალიან მნიშვნელოვანი სიმპოზიუმი, წაკითხული იქნა რომ შეუძლოთ გახლავართ ბოდიში რომ ვერ ჩამოვდივართ. ფროიდის ქალიშვილმაც მოიწერა წერილი. აი ამ დონის მოღვაწეები გახდნენ. მე და მესამე ეს იყო უკვე ჩვენი თაობის. აი დღეს მოღვაწე ფილოსოფოსების გამოფენა. ამ შემთხვევაში გამოფენილი იყო წიგნები ურთიერთობები დასავლეთთან და ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ ამ დღეებში სწორედ მოხდა ჩემი მეგობრების პროფესორების შალვან უცუბიძის პრემიით დაჯილდოება. ეს არის ქალბატონი ანასტასია ზაქარიაძე, ეს არის ირაკლი ბრაჭული, ვალერიან რამიშვილი და თქვენი მონა მორჩილი. და ესენი, გარდა ამისა, აი ვინ ჩამოთვალე მე ამ პროფესორებმა, შეძლეს ანთიმო ზივერიელის სრული თარგმნა ქართულად და სამენოვანი წიგნის გამოცემა ქართულ, ინგლისურ და რუმინულად. ინგლისურად არ არსებობდა ამაზე წიგნი და ამის თაობაზე ჩვენ რუსმინეთში ვიყავით საერთაშორისო კონფერენციაზე და ეს ჯგუფი დაჯილდოებული იქნა გამშვენებული ჯვრით რუმინეთის საპატრიარქომ დააჯილდო. ასე რომ დღესაც გრძელდება ტრადიცია, ევროპული ტრადიცია, ქართული ფილოსოფიის ევროპული ტრადიცია. ზუსტად ეს ერქვა ანთიმოზის იმ ჩვენს მონოგრაფიებს, ევროპული დიალოგი. Antimologiul studiev ჩაეყარა საფუძველი ამ თვალსაზრისით და ამავე დროს ხდება თარგმანები, ეს იქნება ჰაიდეგერის, რიკერტ, სხვადასხვა ცნობილი ფილოსოფოსების, დღეს ჰუსერლის ამათი თარგმანები ხდება დღეს და ძალიან აგრძელებს დღევანდელი ჩვენი თაობა იმ ტრადიციებს, იმ კლასიკოს ფილოსოფოსების ტრადიციებს, რაც მათ დააფუძნეს ჯავახიშვილის, ივანე ჯავახიშვილის სახელობის და ჰორიზონტზე გამოჩდება მზე აუცილებლად. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ეს შალვან უცუბიძემ ბრძანა ასეთი რამ, მალე მოესწრება ჩვენი თაობა, რომელიც დღეს დაინახავს გაბრწყინებულ საქართველოს საზე და მე იმედი მაქვს, რომ ეს ასე იქნება და ამის საფუძველს გვაძლევს აი ეს სიახლე ურკავშირთან. Ძალიან დიდი მადლობა დემურ ჯალახონია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოსოფიის სასწავლო სამეცნიერო ინსტიტუტის დირექტორი. ჩვენი გადაცემისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის.